გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია საქართველოს ფუტსალის ლიგის მორიგი ტურის მატჩების მიმოხილვა და ტრადიციულად მალხაზ გედევანიშვილი და ლუკა ხოჯავა ვიქნებით თქვენთან ერთად. მოგესალმები ლუკა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს ტრადიციულად რა თქმა უნდა ფუტსალის ლიგაზე ვისაუბრებთ, უფრო კონკრეტულად კი მე-9 ტურის მატჩებს მიმოვიხილავთ და არა მარტო, როგორც იცით, 18 თებერვალს პირველი ტურის გადადებული შეხვედრა გაიმართა, ჩემპიონის ერთ-ერთი მთავარი დაპირისპირება. მოგეთ ყველაფერზე ალბათ თანმიმდევრობით და ჯობია დავიწყოთ, ხო? მიუხედავად საქმეს კი ბატონო. იქიდან გამომდინარე, რომ ტური ძალიან საინტერესო გამოდგა, საინტერესო შედეგები თურთ. შესაბამისად, სალაპარაკო და საჩვენებელი ნამდვილად ბევრი და საინტერესო გვაქვს, ასე რომ დავიწყოთ ტურის პირველი შეხვედრა. ეს ყველაფერი 14 თებერვალს ხდებოდა თბილისის ოლიმპიურ სასახლეში. თელასი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდს დაუპირისპირდა. ბესეუს ეს პირველი მატჩი იყო მეორე წრეში. რა თქმა უნდა, ფავორიტი იყო თელასი, თან უპირობო, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ეს გამარჯვება ძალიან იოლად თელასი ემზადებოდა შემდეგი მატჩისთვის. უნდა არ უნდა, პრინციპში რატო არ უნდა, ეგრეც უნდათ და ასეც იყო ზუსტად. თავის სადებიუტო გოლი აღნიშნა ამირან ცხომარიამ, ზოგადად დებიუტიც ალბათ ასეთი უნდა, ჰეტრიკი პირველივე შეხვედრაში. გააძლიერებს ცხომარიას გამოჩენა თელას. მგონია რომ უკვე გააძლიერა. აქ უკეთ თამაში მართებდა გიორგი მამულაძეს. ბესე გულხელ დაკრეფილი ამ ყველაფერს არ უყურებდა. ეს ერთი მომენტი ვნახავთ კიდევ რამოდენიმეს. ორივე ძელს მოხვდა ბურთი. კი ბატონო, ამასაც შეიძლება უნდა ძელით უპასუხა, ყოსად ხარიხით უპასუხა ცხომარიამ. აქ ისევ გიორგი მამულაძე უტევდა და კლასიკა. ისევ ამირან ცხომარია, თოფურია, ლუკავა. ცხომარიას კომბინაცია ამ უკანასკნელი შედეგიანი დარტყმით დაგვირგვინდა 2-0. მე-20 წუთისთვის მოახერხა მხოლოდ თელასმა მეორე გოლის გატანა, მეორე ნახევრის კადრებს ვადევნებ თვალყურს და მალევე დასაწყისშივე მოახერხეს სტუდენტებმა, ბათუმის სტუდენტებმა ანგარიშის ყოვლის შემცირება ნიკოლას მოისტრაფიშვილი. გატანილი გოლის ავტორი. კომფორტულად აუხტა ბურთი და კარგადაც დაარტყმა. ეს უნდა გაიტანა, რა თქმა უნდა, აუცილებლად. აქ არ იყო ისეთ სერიოზული დარტყმა, ჯამბურიამ აიღო და აქ აუცილებლად უნდა გაეტანა თელას, ნახეთ რა მაგარი კომბინაცია, მორიგი. ცხომარიამ წამოიწყო ლუკავა და ნუკრი ჭუმბურიძე, არ გაუმართა. ალბათ 10-დანაც გაიტანს სხვა შემთხვევაში. უკვე ეკი გორგოშაძე მიხსნა თავისიანები დაასწრო გიორგაიას და განწრილ ნახტომში ფეხით. მაგრამ აქ ვერაფერს ვერ გახდა. ზურაბ ლუკავა გატანილი გოლის ავტორი 3-1 გახდა ანგარიში. ესეც ძალიან კარგი კომბინაცია. ეს სხვა დაარტყამდა ხო აქედან? ხო, მაგრამ ძალიან კარგად ჩაიყოლა სამი ფეხბურთელი თოფურიამ და სარეულ ზონაში არ გასჭიროებია შემდგომ შედეგიანი გადაცემის გაკეთება. კავთენდო ასათიანის დარტყმა ნახეთ. უტევს თელასი, რასაკვირველია უტევს. ძალიან კარგი კომბინაცია გამოდიოდა ესე და ძალიან ლამაზი გოლი. თელასის სტილიც ეს არის ხო? ბევრი პასი, ზუსტი გადაცემები, ტემპი. ცოტა სხვას რო თამაშობს ხომ ის არის გაუგებარი ხო? ეს კარგად გამოსდის. ნუკრი ჭომბურიძე 4-1. დალამაზიც რომ მოძრაობა. კი ბატონო, ეს ყველაფერი მე-40 წუთზე ხდება, თუმცა ეს არ არის ბოლო გოლი ამ შეხვედრაში. ხედავთ ბესე უტევს 5-ზე. ნიკიტ ალბათ ახალს მოხდა. ჯაბა ჯამბურია 5-1. ძალიან უხეიროთ გაითამაშეს ბათუმელებმა. ეს არის ყველაზე მაგარი გოლი. პირდაპირ ჩაუშვებ ყოველგვარი შეხების გარეშე მოედანთან და კიდევ ერთი გაიტანა. ამირან ცხომარიამ საბოლოოდ დაუსვა წერტილი და ჰეტრიკი, როგორც თქვით. 6-1 თელასმა დაგეგმილი 3 ქულა მოიპოვა.
პირველ რიგში მოხარული ვარ იმ გუნდში დავუნდე, სადაც წლების განმავლობაში თამაშობდი და ამ გუნდისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რათა უმაღლეს მიზნებს მივაღწიოთ. რაც შეეხება დღევანდელ თამაშს, ვიცოდით, რომ ბათუმი ძალიან კაი გუნდია, დაკომპლექტებული გუნდია. ჩვენც დიდი დანაკლისი ქონდა, შემადგენლობისგან. ბიჭებმა ვიბრძოლეთ, ყველაფერი ჩავდეთ და მადლობა გქონდეთ 3 ქულა ავიღეთ. მსგავსი გუნდების უპირატესობა არის ის, ანუ თელას გულისხმობ, რომ არ პატიობენ შესწავლონ. შესაბამისად, ქონდა ის პატარ-პატარა ხარვეზები, რაც რითაც ისარგებლეს თელასის ფეხბურთელებმა და ძალიან კაი გოლები გაგვიტანეს. რაც შეეხება ჩვენ შესწავლებს, ალბათ ბევრი გვაქვს განსახილველი, იმიტომ რომ იყო ის პატარა ნიუანსები, რამაც შეგვიშალა ხელი წარმატების მიღწევაში და ვფიქრობ, ბევრი სამუშაო გვაქვს ბათუმში და ვნახოთ მომავალი ტურისტის უკეთესად მომემზადებიც ავარავდეთ. სამუშაო თავისთავად ბევრი აქვს ბესეუს. ამაზე არავინ არ დაობს. მიტოქეზე რო ამბობ, ძალიან მაგარი გოლები გაგვიტანესო, უკვე მაგარია რა. კარგი გოლები გაგვიტანეს. ხო, კარგია რომ შეახიფასე მეტოქეს, ხო. ამ შენც რო დააფასებ. უკეთესია, როცა შენ გაგაქვს კარგი გოლები მეტოქის. მაგრამ ესეც არ არის ზურიგო რო. არა, ზოგადად ახლა ამ ხრივ ჩვენი მატჩის შემდგომი კომენტარები და ფეხბურთელების დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ, ანუ ის მთავარი პრინციპი ურთიერთპატივისცემა, რასაც ქადაგებს ალბათ მსოფლიოს და ევროპული ფეხბურთის მმართველი ორგანოები. ამას ყველაფერს ძალიან კარგად ვაცნობიერებთ და აბატონო რეალიზებასაც ვუკეთებთ. შემდგომი დაპირისპირება. ნახოთ, მე-9 ტურის თბილისი TMC თბილისის წინააღმდეგ. აქაც ხო იგივე იყო დაახლოებით. კი, ფავორიტი ცნობილია. ფავორიტი იყო ცნობილი, მაგრამ ფავორიტს ძალიან გაუჭირდა გამარჯვების მიღწევა. აველო კიკვაძე მესამე წუთზე გიორგი ცხედიანის ზუსტი პასით, თან განსაკუთრებით დასაფასებელი როცა ეს პასი ფეხით კეთდება მეკარის მხრიდან. აი ეს უყურადღებოდ დატოვეს. თბილისელთა შემტევი, უნდა ვთქვათ, რომ თორნიკე ბუკია არ იდგა TMC-ის კარში, მიზეზი არის ოპერაცია მუხლზე. უკვე ამ დღეებში გაიკეთებს ამ ოპერაციას და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე დაუბრუნდება. ჩემპიონს მის გარეშე არ იქნება იოლი, აქ გიორგი თოლორდავას სოლო რეიდია თავის ყოფილ გუნდს. ესე გაუთანაბრა ანგარიში, ძალიან ადვილად მისცეს მას ამის გაკეთების საშუალება. ერთი სწრაფად მოახერხა პრინციპში გათანაბრება TMS-მა. და მე უკვე დაწინაურებაც. თუმცა ნუ კარგად იდგა გიორგი ცხედიანიც, მაგრამ რამდენიმე ძალიან რთული ბურთი მოიგერია, ნუ აქ გასაგებია მალხას მურცხოვლაძემ. სისწრაფეში დაჩაგრა უშუალო ოპონენტი და გაში დარტყმაც არ გასჭიროებია, აქაც ძელმა იხსნა ხო? ან მეკარე იყო ანზელი, აი უნდა გამოჩნდეს. უწყავდა. კი, ძელს მოხვდა. ისევ მეკარე, ამჯერად ამინის საედი ცდილობდა თავისი ანგარიშის გახსნას ფუტსალის ლიგაში ჯერჯერობით არ გამოსდის ამ ფეხბურთელს. ეს ყველაფერი ჩაეტია 5-7 წუთიან მონაკვეთში, ხო? აქ ნამდვილი მომენტი და აველო კიკვაძე ამჯერად უკვე დაცვაშია ძალიან პროდუქტიული. თითქმის უიმედო სიტუაციაში მოახერხა და დააზღვია მან მეკარე. გიგი მამალაძე ჩვენს მიერ არაერთხელ ნაკები მამალაძე, რომელიც ესეთ უხეშ შეცდომას უშვებს, ნუ არ შეიძლება ასეთ გუნდთან ასე თამაში. ასეთ შეცდომას არ შეიძლება ასე თამაში. შეიძლება ვიღაცამ გაპატიოს უბრალოდ, მაგრამ აქ უკვე კი, რომ წაეღო ბურთი ორ ფეხბურთელს დატოვე. ძალიან კარგი. სარისკო იყო. არა უშავს. რა თქმა უნდა, ამსაც უკარს არ გაუშვებდნენ მედიკოსები ხელიდან. გიორგი ტიკურიშვილი, ისევ ცხედიანი. უკვე მეორე ტაიმის ფრაგმენტებს მოდელებს. თუმცა გოლი არა და არ გადის. ნუ ცხედიანი ამჯერად უკვე წესების დარღვევით ახერხებს მეტოქეთა იერიშების მოგერიებას. ძალიან უხეში ვარ და გადარჩა მე მგონი ირანელი აქ სერიოზულ ტრავმას. სამაგეროთ აქ თამაშა კარის ხაზზე კარგად. კი ბატონო. თბილისელთა მეკარემ. ვახტანგ კეკელიას ეს საფირმო გარღვევა და საფირმო დარტყმა უკვე შეგვიძლია ვთქვათ, ხო? მარჯვენა ფეხით ესე წვეტით ნახავთ ჩვენ ამას სულ ცოტა ხანში. და მე მგონია რომ ამას არაერთხელ ნახავთ ჩვენ.
კონტრშეტევებით პასუხობდა თბილისი DM-ს. ეს იყო თავარი იარაღი ალბათ თბილისისთვის. სხვანაირად ვერც ეთამაშები ხო DM-ს გამორიცხულია. ისევე როგორც თელას ვერ ეთამაშები. უპირატესობით და იმით რომ მთელი მატჩის განმავლობაში შეუტიო და დათრგუნო მეტოქეს წარმოუდგენელი. აქ მეტობაში უტევს თბილისი და დაუფასდათ ეს, გაიტანეს გოლი გიორგი ჩადმიანმა. სხვა შორის თბილისი ძალიან ხშირად მიმართავდა ხოლმე ამ ხელს, მაგრამ მე ნაკლებად მახსენდება ასე პროდუქტიულად, უნდა თქვა 19 წლის ფეხბურთელის სადებიუტო გოლი საერთოდ გიორგი ჩადუნოს, ბრავო, მაგრამ გიორგი გიორგადესაც ნუ დაუკარგავ ძალიან კარგ პასს. ნუ ცალკე თემა ზაბირაძის ფეხბურთელების უყურადღებო თამაში დაცვაში, მაგრამ ნუ აი გაუშვეს და გაიტანეს მალხაზ მურცხვალაძემ თავისივე წამოწყებული შეტევა. საიდის კარგი ზუსტი გამოზომილი პასი და ესოთ ამაზე საუბრობდი წეღან. ზედიზედ ორჯერ მოახერხეს ხუთი ფეხბურთელით შეტევისას თბილისის ფეხბურთელებმა, თბილისელებმა გოლის გატანა. ამჯერად უკვე თავად გიორგი გიორგაძემ ნიკოლოზ ღუდუშაურის ზუსტი და გამოზომილი პასი შეიშნო და ნუ აი კიდევ ერთი აი რამ დაღუპა ხედავ თქვენ თონაც ხო თბილისი. შეცდომებმა უხეშმა შეცდომა, რომელიც ნუ ზოგადად არ უნდა მოსდიოდეს ფეხბურთელს და როდესაც მოგდის ასეთ გუნდთან, რა თქმა უნდა ის ამას არ გაპატიებს, ნუ 3-4 გიორგი ტიკურიშვილმა ეს ყველაფერი 31 წუთზე მოახერხა, თბილისი ცდილობდა ამის მერეც. იყო რა მაგარი შანსი. კი ბატონო, ალექსანდრე ჩლაიძე გამაჯერებელია და ნუ აქ გიორგი სილაგავამ უკვე მე-40 წუთის ამ თამაში დასრულდა 5 წამით ადრე დასვა საბოლოო წერტილი და მედიკოსებმა იმარჯვეს, ასე როგორც ამას გეგმავდნენ ალბათ მატჩის დასაწყისშივე, თუმცა ალბათ ცოტა უკეთესი სცენარით. პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენ მოწინააღმდეგებუց ესეთი კარგი და მაგარი თამაშისთვის. ცოტა იღბალის დაგვაკდა და გამოცდილება მქნა თავისი, ბიჭებიც რამოდენიმე ახლები ყავს და შეთამაშებაც გვაკლია, მაგრამ თამაშიდან თამაშამდე გავიზდებით და უფრო მაგარ შედეგს დავდებთ და უფრო მაგარ ვითამაშებთ, პირობას გაძლევთ. პირველ რიგში მინდა მიულოცო ბიჭებს გამარჯვება. მოწინააღმდეგე გუნდზე ვიტყვი, რომ მინდა დაუფასო ის გარჯა, რაც ამ თამაში ჩადეს, ძალიან დაძაბული თამაში იყო. თავიდან ვცდილობდით, რომ როგორც მოგეხსენებათ 4 დღეში გვაქვს თამაში თელასთან და ვცდილობდით, რომ ძალები დაგვეზოგა ამ თამაშისთვის, იმიტომ რომ თავარი კონკურენტი ჩვენი თელასია და გვინდოდა რომ ძალები დაგვეზოგა, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, გამოდგა ძალიან რთული თამაში, იბრძოლეს ბოლომდე ბიჭებმა და ვფიქრობ, რომ მაინც დამსახურებულად გავიმარჯვეთ. კი, საკმაოდ საყურადღებო რამე თქვა ეხა სილაგავამ. მაგრამ მაგრამ ყოველთვის მაგრამ არის. არ გამოდის ყოველთვის ასე, მთავარია მოიგო. კი და ძალების დაზოგვას ჰქონდა ადგილი, აშკარად ხო? თავიდან. კი, მაგრამ ძვირად დაუშვათ ეს ყველაფერი, შეიძლება მე თელასთან თამაში უკვე გაცილებით ისეთი. ამას ვნახავთ. ამას ყველაფერს ვნახავთ, ხო და ერთ ყველაზე საინტერესო მატჩი უნდა. კი ბატონო, ტურის და მე მგონი ჩემპიონატის ერთ-ერთი მთავარი მოულოდნელობა დაფიქსირდა. აღარ არის მე მგონი მოულოდნელობა ეს მაგას. მე მგონი აღარ არის ისე ათამაშია. გეთანხმები რომ ქუთაისის მართვა უკვე ნელ-ნელა ყალიბდება ძალიან საინტერესო გუნდად, რომელიც ყველასთვის არის ანგარიშგასაწევი. ეს გვახარებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ იზარდა მართვე და ჩამოყალიბდა ესეთ საინტერესო გუნდად. გახსოვთ ამ გუნდების პირველი შეხვედრა ქუთაისში პირველ წრეში დასრულდა ფრედ 4-4 და მაშინ ის შედეგიც გარკვეულწილად მოულოდნელობად შევაფასეთ. ნუ აქ მოლოდინი იყო იმისა, რომ თესევ მოახერხებდა რევანშის აღებას, მით უმეტეს თამაშის სტარტი მათთვის ცუდს ნამდვილად არაფერს არ უქადდა. მე-5 წუთზე ლევან კობაიძემ 6 მეტრიანი დარტყმით მოახერხა ანგარიშის გახსნა. აქ წესების დაღლა ცოტა გარეთ ხომ არ იყო? სავსებით შესაძლებელია. არ თესევ ძალიან გაძლიერებულია და აი აქედან გამომდინარე იყო ეს ცოტა ანუ ამ ხრივ ამას თუ ხა პრობლემა ქვია ძალიან ლამაზი ეპიზოდი ამას გამიერებით ნახავთ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს შევთა ჭანუღვაძეს აი ეს არის ფუტსალი თელი თავისი მომხიბვლელობით ძალიან ლამაზი ეპიზოდი ნუ აქ დარტყმა რა თქმა უნდა ვერ გამოვიდა ისეთი მაგრამ მანამდე ის ცრუ მოძრაობა იყო ძალიან კარგი
ხო და სწორედ ალბათ პრობლემა რამდენად არის ეს არ ვიცი, ალბათ არის თავარი ცნობისთვის დავით ბობოხიძესთვის, ანუ შემადგენლობაში ესე უცებ შეთამაშება, ხო? ნიშნულოვანი ფეხბურთელის მოსვლა, შესაძლოა ისინი უცხოები არ არიან ერთმანეთისთვის, თუმცა გარკვეულწილად ეს ტაქტიკურ ანალიზში მას დრო სჭირდება, ალბათ გუნდს სჭირდება დრო, რომ ალღო ამ ყველაფერს გახსოვთ თესეუს სერიოზული საკადრო პრობლემები ქონდა, იქ თევზების ტრავმა მამის კულმინაცია იყო და ნუ ახლა უკვე ეს პრობლემა თესეუს არ აქვს, მაგრამ ზედმეტად ბევრი კარგი ფეხბურთელი შეიკრიბა ერთ გუნდში, ხო, ხანდახან ასეთი რამე ხდება. კი ბატონო. ხო, იმიტომ რომ ამბიციურია, ძალიან ბევრი მოთამაშე აქვს და ლიდერები იყვნენ თავის ყოფილ კლუბში და ახლა ყველას ერთად მოუწია თამაში. ნუ თესეუ რა თქმა უნდა ფლობდა უპირატესობას, უტევდა ძალიან ბევრს, მაგრამ ნუ გიორგი ნადირაძე, ბრავო, ეს არის ყველაზე სერიოზული შენაძენი ალბათ ხუთათურქთან, მაგრამ კონტრშეტევის ნიმუში, იმისა თუ როგორ უნდა გადავიდეს გუნდი, ესეთი მოწყვეტით თავისი ნახევრიდან და ნუ ბერეჩიკიძის რეიდი ახეთ სამი ფეხბურთელი გადაიყვან, ეკო ჭანუყვაძემ დაზღვევა ვერ მოასწრო და ნუ თაზო გოგსაძემ ტექნიკური დარტყმით გაათანაბრა ანგარიში მე-15 წუთზე მოხდა ეს ყველაფერი. ბრავო ჩიკოს, როგორც მას თანაგუნდელები ეძახიან და გოგსაძე შეუდარებელია დამაგვირგვინებელ ფაზაში. ხო, ბერეჩიკიძის დაბრუნებაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის. თან მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვიანი პაუზა ესე იოლი გადასატანი არ არის და ის ფაქტიურად უკვე გუნდში მალევე ჩაეწერა, ნუ უკვე ავლენს ლიდერის ფუნქციებს. არ ვიცი, ხა ის წელს ბომბარდირობისთვის იბრძოლებს თუ ვერ, ამის პერსპექტივა უფრო გოგსაძეს აქვს, მაგრამ ნუ ის რომ მნიშვნელოვანი ფეხბურთელია თავის გუნდისთვის ფაქტია. დიდხანს ეს კომფორტი ზონაში ყოფნა ვერ მოუწიათ მართვეს. 2-1 დაწინაურდნენ სტუდენტები. ასეთი გოლი უკვე ვნახეთ ჩვენ. კი ბატონო. კობაიძის მიერ გატანელი, ხო? დამუშავებული აშკარად. მეტოქემაც უნდა იცოდეს ბლოკი ისეთი. ეს კადრი იყო ყველაზე კარგი, როგორ ეჭირა ჭანუყვაძის გოგსაძე, ისე რომ ზედმეტი ძალისხმევას არიჩენდა და ამ დროს ეს უკვე ჯარიმა დაარქლება. ტაიმი მოიგო თესეუმ. კობაიძე მე-17 წუთზე მოახერხა გოლის გატანა. მაგრამ მართვერის მართვია, პროკურორები არავითარ შემთხვევაში არ დამებდნენ. აი ეს რომ გასულიყო, ალბათ სულ სხვა სიტუაცია იქნება და ხო, აი რომ გასულიყო, აი ეს ის თამაში არ არის ალბათ სადაც ეს ხშირად თქვათ, ძალიან ბევრი რომ გასულიყო ქონდა თესეუს, მაგრამ არ გავიდა. იგებს ის ვინც გააქვს. ნადირაძის რეაქცია ჯერ ერთი და მე უკვე ხარიხა. კარგი დატვა ხარკაძე მოწოდების სიმაღლეზე. კიდევ ერთი წინვალე კომბინაცია და ისევ ბერეჩიკიძე და ამჯერად ტყეშელაშვილმა, თემურ ტყეშელაშვილმა დაუფასა თავის 10-იანს ზუსტი გადაცემა. გოგსაძემ წამოიწყო ეს გერიში. იდეალურად იყო ყველაფერი გაკეთებული. ხელწერა ეტყობა ესეთი მწვრთნელის გუნდს პირველ რიგში ედუარდ ვოლხინზეა საუბარი, რუსი სპეციალისტი, რომელიც შარშან ჩაუდგა გუნდ სათავეში და ანუ შედეგებს ეს გუნდი უკვე იმკის და აბატონო ბერეჩიკიძემ თავისი ორი წინვალ გადაცემას ესეთი გოლიც მიუმატა, ნუ აქ გამართლების მომენტი იყო, რიკოშეტით მიუვიდა მას გოლი, მაგრამ ნუ დაგვირგვინებას იდეალურია, რომ ასეთ საჩუქარი უნდა გამოიყენო, ვერ გამოიყენებდა, ნუ სხვაგვარად იქნებოდა ყველაფერი. აი ეს რომ არ გასულიყო, აი მე არ ვიცი. კარგი პაუზა დაიჭირა ბერეჩიკიძემ დარტყმის. დაწინაურდა მართვე 29 წუთზე. ვხედავთ 5 თუტევს, ალი ასლანი აქ ნადირაძის შოუ დაიწყო. იმდენი კუდარი ბურთი მოიგერია. ვაი არ ვიცი. აი ეს ბუკიას ფაქტორზე ვისაუბრეთ, ხო? აკლია გუნდს და აშკარა არის რომ კი ბატონო. ისე ვეღარ თამაშობს ვიეტიამესი, აქაც სამაგეროთ უკვე თამაშობს მართვე. ხო, მართლა. თუმცა ზურგი გაქვს ძლიერი და ნუ აქ აი კიდევ ერთი ძალიან ლამაზი გოლი იქ როგორი ჯარიმაც დაინიშნა საბოლოო ჯამში უბრალოდ უპირატესობა გააგრძელებინეს საჯებმა და ბრავო თემურ ტყეშელაშვილს როგორ კარგად დადგა ფეხზე და როგორი ძლიერი და ზუსტი დარტყმით ცარიელ კარში
2-მდე გაზარდა თავისი გუნდის უპირატესობა. აქ შეიძლება ეს უპირატესობა 3-მდე გაზრდილიყო, აქ უბრალოდ არ ჩანს, მაგრამ ნადირაძე გოლის აღსანიშნავად ემზადებოდა უკვე. ეს 3-4 ლევან კობაიძის ჰეტრიკი. და კიდევ 2 წუთი ქონდა. კი ბატონო, რაც ფუტზალში საკმარისზე მეტია. თუნდაც ასეთი გამოცდილი გუნდისთვის და ფეხბურთელებისთვის. ძალიან ბევრი კობაიძე და ნახეთალიასლავმა სადმერი გაიტანა. გადამწყვეტი და საუკეთესო ეპიზოდი. ეს ყველა ხერხით ეცადა ნადირაძე თავის გუნდის გადარჩენას. აქ ვეღარც ნადირაძე უშველი და ჯანყოძის დაკვრა ცდილობდა ნახე. თითქოს სწორად აკეთებდა შოთა ყველაფერს, მაგრამ არ გაუმართლა სამაგეროთ, გაუმართლა მას, ვინც იმარჯვა და ესეთი სენსაციური სამი-ქულა მართვე 4-ეულისთვის. ეს კვირები ვარჯიშობდით ამ თამაშისთვის, რომ ტრენერი კონსულტირდა, რომ კარგად გვეთამაშა და ყველაფერი შევიმუშავეთ, წინასწარ ქონდა დაგეგმილი ტრენერს თუ როგორ ტაქტიკით თამაშობდნენ და ყველაფერი გავაკეთეთ ვარჯიშებს, რომ ის ტაქტიკა გამოგვეცნო და გვეთამაშა. პირველ რიგში მიულოცა მოწინააღმდეგეს დამსახურებულ გამარჯვებას 2 თამაშიდან ერთი ფრევი თამაშით ერთ წავაგეთ. ნუ ძალთა თანაფარდობაზე უკვე თავისთავად მეტყველებს ეს შედეგი. ჩვენ წინ დავაყენეთ მოწინააღმდეგეს წარმატებებს უსურვებ, რაც შეეხება ჩვენ ესე თქვა წარმატებელ თამაშს. რა თქმა უნდა პირველ რიგში მე დავუშვი შეცდომები. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ შემდეგი თამაშებისთვის გამოვასწოროთ და პროგრამა მინიმუმი შევასრულოთ და პლეი-ოფში მოვხვდეთ. ნუ პლეი-ოფში მოხვედრა რაცდებათ ეს. ხო, არ უნდა გაუჭირდეს, მაგრამ წეგან დასრულება მინდოდა რომ მართვე 4-ეულისთვის მანძიებელთა სიაში უკვე მნიშვნელოვნად გალიდერდა. ალბათ ამ სამ ქულას მისი უშუალო კონკურენტები არ ელოდნენ. მე ამაში დარწმუნებული ვარ, არც ბესეო, არც ივერი, არც თბილისი და ამან რადიკალურად უცებ ცალკე კარგ პოზიციაში გაუსწრებ მოვლენებს და ალბათ ამან გადაწყვიტა კიდეც უკვე მე-4 ადგილის ბედი. ნახოთ, აი ეს როგორი ფსიქოლოგიური მომენტი იქნება თავად კუთათურთათვის. ნაადრევად ხომ არ ირწმუნებენ ისინი წარმატებას. ამას რო გვიჩვენებს უკვე. ბესეუსაც და თბილის რეალურად მათთან ბრძოლის უნარი და ძალა შესწევთ. რა თქმა უნდა. უბრალოდ უპირატესობა ისაა, რომ ბესეუს შინეთამაშება მართვე და ეს იქნება ბოლო ტურის დასკვნითი შეხვედრა. შეიძლება იქ გადაწყდეს ყველაფერი. აი ამის წარმოდგენა ძალიან კარგია ის. ხო, ქუთაისში. ინტრიგა გვინდა. თბილისი უკვე შინ მიიღებს მართვეს, თუმცა ნუ ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ვნახავთ და როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვით, 18 თებერვალს გაიმართა პირველი ტურის გადადებული შეხვედრა. TMC თბილისი, თელასი, ალბათ ფუტსალის ლიგის კლასიკო, არ ვიცი რა შეიძლება დავარქვათ კიდე. ყველანაირი დერბი, რაც კი არსებობს ალბათ საფეხბურთო სამყაროში, ამ გუნდების დაპირისპირებას უხდება ნებისმიერ შემთხვევაში. თან წელს, როდესაც ორივე გუნდის ძალები ფაქტიურად თანაბარია და ამ ორმა მატჩმა, რომელიც ახლობთ 10 დღის ინტერვალით გაიმართა, არც კი. ეს ყველაფერი ნათლად დაგვანახა, შევახსენებთ, რომ მეორე წრის შეხვედრაში მედიკოსებმა 3-1 ზლიეს კონკურენტს და მოუგეს ძალიან დამაჯერებლად, ესეც დავამატოთ. ხო, თამაშით აჯობეს, მაგრამ ვერ ვიტყვით ამას ამ შეხვედრაზე ყველაფერი თანმიმდევრობით. თითქოს კარგად დაიწყეს ზაბირაძის შეგირდებმა, ერთი დატყვა, მეორე. მოდი ვიტყვი ალბათ, რომ პრობლემა იყო და ფიზიკურ მომზადებასთან დაკავშირებით არ შეიძლება გუნდმა 3 თამაში ითამაშოს გაუთავებელი სირბილით და არ დაიღალოს, ხო წარმოუდგენელია და კი ბატონო. და ისევ თავის შანსებს დაელოდა. ბუკიეს ფაქტორი. ხო, და ბუკიეს ფაქტორი. თითქოს ახლა მეკარეს, ნუ აი საიდი ამეს რა კარგი შანსი ქონდა. ანუ ჯამბურია იდგა ძალიან კარგად. მეკარეს უხეში შეცდომა არც დაუშვია, მაგრამ ისევ ცომარია. ბუკიეს სხვა თემა, გუნდისთვის შეუსვლელი ფიგურა. თუმცა ალექსანდრე ჩილაიძეს ბრავო. ახალგაზრდა მეკარე საკმაოდ რთულ პერიოდში მოუწია მას კარში დადგომა. აკი ამირან ცხომარია, აი ეს დაცვაში უხეში შეცდომა. ეს სამარა იდეალური კომბინაცია იყო აქ. ჭუმბურიძემ კარგად გააძვრინა და გიორგი აიამ კარგად გაუგრძელა თანაგუნდოს და შეხვედრის ერთ-ერთი საუკეთესო ეპიზოდი ამაგარი გოლია. შოთა თოფურია როგორ საოცრად აართვა ეს ბურთი ექიზაშვილს, რომელიც 20 წამი რჩებოდა. იგივე ნახე აი ხა ეს რა თქმა უნდა ექიზაშვილის ბრალია გადააგდე არ ვიცი. ბიჯებით გამოუძრო ბურთი მოკლედ ფეხებიდან და
ჩლაიძის პოზიცია არ ეკავა, მე მგონი დამაჯერებელი ზედმეტად გადაწეული იყო. დაკარგული ქონდა. მაინც 20 წამით ადრე ასე არ უნდა თამაშობდე დაცვაში. გადაგდებაც არ იყო საჭირო უკეთ შეიძლება. აი გოლია, ეს არის ვახტანგ კეკელია, მოკლედ ვახტანგ კეკელიას არ ეხება, არც ფიზიკური დაღლილობა, არც გუნდის ჩავარდნა, არც აღმასვლა, არც დაღმასვლა, იგი ყველა მატჩში არის შეუდარებელი და შეუცვლელი. ულამაზესი მოძრაობა იყო. მაისაიას როგორ ერთი გაიხედა და გაახედა, მოკლედ. თუმცა იგივე თი უპასუხებს სოფთა ხანში თელასი, დაახლოებით ანალოგიური გოლი გავა და არც ის იყო ურიგო. ანუ რა ვიცი, წერან მე ტოფურიას გოლი ჩემი ფავორიტია ამ მატჩში მაინც. აქ ყვითელი ბარათი ზურაბ ლუკავას, ეს იყო 2 წუთში მიღებული 3 ფოლი ენერგეტიკოსების მესამეებისთვის. აქ განზრახ არა, მაგრამ ცოტა უხეშად გამოუვიდა ჩლაიძეს. ანუ არავის ეგონა თუ ცხომარია მოახერხებდა ამ მატჩში დაბრუნებას. ხო, ისეთ პირველს შეხედავთ, თქვენც ხედავთ რაღაც ცუდად ცუდის შეტაკება იყო ნამდვილად. გადარჩა, მოდი, ძალიან კარგი რო გადარჩა. რომ კარგი ფეხბურთელები ჩემპიონატს და შემდეგ გაიწინა ლუკავა. ისევ ეკიდაშული. ძალიან ცუდიერებას პროიქხა, მაგრამ პასიური და ესეთი არასასარგებლო აღმოჩნდა მის თამაში გუნდისთვის. ერთი დაკარგვა, აქ ნუ მეორე პოზიცია თითქოს მას უნდა ქონოდა უკეთესი და ეს თავისუფლად ამ უნდა დაეტყვა ლუკავას კარში. ამაზია, მაგრამ სიძლიერე დააკდა და დარტყმას. მაგრამ მაინც უნდა შევაქოთ ნუკრი ჭუმბურიძე 1-2. ესა კარგი, ასეთ თამაში რო ასეთ რაღაცებს კეთების სურვილი გიჩდება და გამოგდის. ნუ აი ეს გული რომ გასულიყო. აი რომ გასულიყო. აი ამაზე ვსაუბრობთ, აქაც ულამაზესი მოძრაობა. ბრავო. დააბრუნა ლუკავამ ხურდა, მოკლედ. 4-1, ნუ ამის მერე ხო, ანგარიშმა არ მოგატყუოთ. არანაირი შანსი ტიმს არ ქონდა ამ შეხვედრის გადარჩენის. გაიბრძოლა გუნდმა, მაგრამ ნუ იყო იქ მომენტი, როცა შეიძლებოდა კიდე მეტის გატანა. მაგრამ ნუ ასეთ შეხვედრებში ხა ანგარიში ზოგადად არაფერს არ ნიშნავს ხოლმე. თავარია გამარჯვება და ნუ თამაში როგორც წაუა, გუნდს იმის მიხედვით არ არის ხო. გაუშვა 5 გოლი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ TMC მომდევნო შეხვედრაში 5 გოლს გაუშვებს ასე იოლად. აუთორ შემთხვევაში. შეთო ტოფურია 5-1. განსაკუთრებით საწყენია ასე დროს, ასე ბურთის დაკარგვა. იქ ფოლზე აპელირებდა ირანელი, მაგრამ რა ვიცი, ესე არ ჩანს ახლა აქ. არა, და მსაჯიც იქვე იდგა, ხედავდა ყველაფერს, მეც მგონია რომ ჯარიმა არ იყო. 5-1. მე გიორგი ტიკურიშვილმა 1 დარტყმა. ზოგადად ძლიერ დარტყმა აქ ფეხბურთელს და მეორე წრეში ამის იარაღი აქ პირველად გამოიყენა. ძლიერ და ზუსტი. აი აქ, რა ვიცი. აი ეს არის პატიო კეკელის. საერთოდ უნდა დაეთმო ბურთი და აპირებდა კიდეც, ხო? ამის გაკეთებას. თითქოს სილაგავა უკეთეს პოზიციაში იყო, ფეხიც კი მოქნეული ქონდა. ტიგურიშვილის დუბლი 3-5 და ნუ ეს იყო და ეს რაც მედიკოსებმა მოახერხეს უშუალოდ კონკურენტთან ბრძოლაში და ამ გამარჯვებით რა მოხდა? მოხდა ის რომ თელასმა დაიბრუნა პირველობა სატურნირო ცხრილში და დიდი ალბათობით იქვე დაასრულებს. თუმცა ნახოთ, რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. მაგრამ ეს არაფერს ნიშნავს. დღეს თული თამაში იქნებოდა, იმიტომ რომ თელასი ძალიან ძლიერი გუნდია, გამოცდილი და ნუ დღეს უკვე ახალი დღე იყო, რამდენიმე დღის უკვე ჩვენ გავიმარჯვეთ, მაგრამ დღეს უკვე სუსხო თამაში და мотиваცია თელას უფრო მეტი ქონდა, რა თქმა უნდა და დამსახურებულად გაიმარჯვეს და მე მინდა რომ თელას მიულოცო რა დღევანდელი გამარჯვება. Აშკარად დაეთყო ჩვენ მოწინააღმდეგეს ბუბიას არ ყოფნა, რაც ჩვენთვის ასკეთოდ გამოვიყენეთ. მოხდა გუნდში პატარ-პატარა გადაადგილებები და მეც კიდე დავამატებ, რომ როდესაც ორი თანაბარი გუნდი თამაშობს, ყოველთვის თამაშის ბედს წვითავს დეტალები და ზუსტად ეს დეტალები ალბათ დღეს ჩვენ უფრო უკეთესად გამოვიყენეთ, ვიდრე ჩვენო მოწინააღმდეგე. რთულია არ დაეთანხმო მწვრთნელებს. ან ერთს ან მეორეს. კი ბატონო. იდეაში ხა პირველ მეორე ადგილს ესენი რო არ დათმობენ, გასაგებია და მათი გზები ფინალში უნდა გადაიყაროს და ეს ლოგიკა ამას ყარნახობს, მაგრამ როგორ იქნება და კონკურენტები რას მოიმოქმედებენ ეს სხვა საკითხია, მაგრამ პირველ მეორე ადგილზე გავლენ აუცილებლად ეს უკვე თელასის мотиваცია იყო ის რომ ის აცდეს ნახევარფინალში თესეუს
ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ნუ მართვე შემთხვევაში ნუ ქუთაისში თამაში არავის არ უნდა უხაროვდეს ახლა მთლად. ნახოთ. ხო, იდეაში თესე უფრო ძლიერად ითვლება, ხო, ახლა. მატჩიან დაპირისპირებაში ხო, უფრო ძლიერი. ორი არის 3 მოგებამდე გვექნება. ასე რომ 3 მოგება და მართვე მიჯრით მით უმეტეს. და როგორ იქნება, თქვა მართვე თუ გავიდა, რანაირად თამაშს აუცილებლად მიიღებს სახში ჩაატარებს. ერთს. ნუ პირატესობა რა თქმა უნდა იქნება პირველ დღეზე გასულს, ანუ ის ორს შეხვედრას და ნებისმიერ გადამწყვეტი შეხვედრაც ოდანის დაჭირდეს იქნება თავისთავად. მოკლედ წინ დიდი ამბები გველის. მანამდე კი მე-10 ტური გამართება 22-23 თებერვალს ფუტსალის ლიგაში. თელასი თბილისი 9 საათზე შედგება ეს შეხვედრა თბილისის ოლიმპიურ სასახლეში პარასკევს. ამ შეხვედრის ვიდეო ჩანაწერის ხილვა უკვე 24 თებერვალს 13 საათზე გექნებათ სილკ HD1-ის ეთერში ამის საშუალება. რაც შეეხება უკვე 23 თებერვალს გასამართ შეხვედრებს, მართვე მიიღებს TMC თბილისს. ძალიან საინტერესო შეხვედრა მიმაჩნია რატომღაც ეს. ანუ TMC ისეთ განწყობაზეა ახლა, რომ და მართო პირიქით ხო. და ნუ ბესეუ ივერიას უმასპინძლებს, ნუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ქუთაისის სპორტის სასახლეში და რასაკვირველია ერთ კვირაში ჩვენ ამ ყველაფერზე ტრადიციულად უკვე დაწვრილებით მოგიყვებით. აი ამ გადაცემაში. ხო. მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით ზემოთხსენებული ერთი კვირით. ზუსტად ერთი კვირით დროებით. კარგად.